დღეს 9 ოქტომბერია, ორშაბათი, არგოზე ჩვენი შეხვედრის დრო. Უყურებთ სპექტრს, გიყვავით მთავარ ამბებს და მოვლენებს, რომლებიც თქვენს გარშემო ხდება და გეხებათ თქვენ. Მე ნანუ კალამსაძე ვარ, საღამო მშვიდობისა. Ზესტაფონელი შალვა ბურეშიძემ სოფლიო ჩემპიონი გახდა ახალგაზრდებს შორის. Წელს მან მოიგო ყველა ბრძოლა და ასპარეზობა, რომელშიც კი მონაწილეობდა. ჩვენი მძიმე წონოსანის გამარჯვებასთან დაკავშირებით მომზადებულ სიუჟეტს ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ. ახლა კი მიუყვეთ მთავარ თემებს. Დავიწყებთ ახლო აღმოსავლეთით, რომელიც უკრაინის შემდეგ კიდევ ერთი ცხელი წერტილია კონტინენტზე და რომელსაც ისრაელის პრეზიდენტმა უკვე დაარქვა ომი. ღაზას სექტორიდან ჰამასის მოულოდნელი თავდასხმა ისრაელის მიმართულებით რაკეტების გაშვებით დაიწყო. თავდამსხმელი ახალ სამხედრო ოპერაციას ალაქსას ქარიშხალს უწოდებს. ახლო აღმოსავლეთში გაჩაღებულ კონფლიქტს ასეულობით მსხვერპლი უკვე ჰყავს. Ქუჩებში სროლებია, ისმის აფეთქებების ხმა, არის შიში. Tavi საშინელებათა ფილმში მგონია. Იმის გასარკვევად, თუ რა ვითარებაა ახლა ისრაელში, სპექტრი კონფლიქტის ზონასთან ახლომდებარე ქალაქ აშკელონში მცხოვრებს ზესტაფონელ იზა კობახიძეს დაუკავშირდა. Ჩვენ ვართ ფაქტიურად ეპიცენტრში ამ საომარი მოქმედებების, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ყველაზე ახლოს ღაზას სექტორთან. Ეს არის ქალაქი აშკელონი. Ალბათ ტელევიზიით ყველა უსმენთ, რომ აშკელონში არის დაძაბულობა. Teroristები შემოიჭრნენ სხვადასხვა ქალაქებში, მადლობა უფალს, რომ ჩვენთან არ შემოჭრილან. Აგებინების წინ ვიცავს სამხედრო დანაყოფები და ძალიან ისეთი რთული სიტუაცია არის, რომ ყოველ ღამე არის დაბომბვები, გარშემო რამოდენიმე სახლი დაიბომბა, წუხელიც იყო განმეორდა. Ქონდა ინფორმაცია, რომ ესენი ბომბავდნენ თვითონ იქეთ ღაზას სექტორს, მაგრამ მათმა დამატებით გამოუშვეს კიდე რაკეტები. Ახლა რაც ხდება, ეს არასდროს არ მომხდარა თურმე ისრაელში ასეთი რამე, რომ ტერორისტებმა გაიტაცეს ხალხი, ხდება იქეთ წამება, რა ვიცი, წუხელი თქვეს, რომ ვითომ გაცვლა უნდა მომხდარიყო ტყვეების, მაგრამ რამდენად ეს განხორციელდა არ ვიცით ჯერ, მე ამის შვილი მაწვდის ხოლმე ინფორმაციას აქიბრიტულ საქართველოს არხებიდან უფრო გებულობ ინფორმაციას, რა ხდება აქ, მართალი კითხრა. Იმიტომ რომ ესენი ბოლომდე არც მეუბნებიან, რომ რა და რა დაძაბულობა არის, უბრალოდ კადრებს კი მხედავენ, რაც ხდება. Კინის გუმბათს ეძახიან ისრაელის თავდაცვას, მაგრამ 7000 რაკეტა რო გამოისროლება ეხა ერთ ღამეში, წარმოგიდგენია, რომ ყველას ჩამოგდებას ვერ ასწრები. ხო ხდებით? Და ეს არის რაღაც საშინელი მდგომარეობა, რომ არ იცი სად და დაემატა ის, რომ კიდე ტერორისტები არიან შემოჭრილი და ვერც ფანჯარაში გაიხედავ ამ დროს და უფრო საშიშია ჩაკეტილი გვაქვს მაგ დროს ყველაფერი. Უბრალოდ ეს სახლები კიდე ისეთი აძველი აშენებული ზოგს არ აქვს ეს თავდაცვის ოთახები, თორე აქ არის ახალი აშენებული სახლები, რომლებსაც აქვს ცალკე ოთახი, გამძლე ოთახები. Ხო და არის ჩვენ სახლთან ბუნკერები და შეგვიძლია გავიდეთ იქ, მაგრამ მე ბებოს ვერ ტოვებ და კი ვარ ღვთის იმედად, რომ იტყვიან აქ და მადლობა უფალს, კარგად ვართ და უბრალოდ გარშემო დაეცა რამოდენიმე სახლს და ეს როგორც წერს ზოგჯერ აფეთქებას ეს დანადგარი, რაც აქვთ ისრაელს, რითაც ცნობილები არიან, თორე როგორია ეხა 7000 რაკეტა ერთ ღამეში გამოისროლონ და ყველა ჩამოყარონ, ძალიან რთულია. ძალიან ეს არის მობილიზებული ეხა პოლიციაც, ჯარიც და ისა. Ამდელები მარტო 10000 კაცი გაიწვიეს, წარმოგიდგენი, აქ ქალი და კაცი ყველა ჯარში მიდის და ყველა მიცის როლა და ყველა მობილიზებულია, იმიტომ საომარი მდგომარეობა მთელი ამ აქ ისტორიაში, რაც არსებობენ 75 წელი. როგორ წავა სიტუაცია, არავინ არ იცის. უამრავმა ქართველმა დატოვა უკვე ისრაელი და სასწორზე დევს ჩემი წამოსვლის ამბავი. აი ახაც ტელევიზიით სამხედრო კოლონები მიემართება ღაზას სექტორისკენ უყურებ და არ ვიცი, მთავარია სხვა მუსულმანური ქვეყნები არ ჩაერთონ ამ ბრძოლაში და თორე ისრაელი თავისუფლად დაიცავს თავის პოზიციებს და დაიცავს თავის ხალხს.
7 octombrie, dilis 7 საათიდან, მას შემდეგ რაც ღაზა სექტორიდან მოულოდნელად სარაკეტო იერიშები დაიწყო ისრაელი მსოფლიო ყურადღების ცენტრში მოექცა. დაჯგუფება ჰამასის მებრძოლებმა ქვეყნის საზღვარი გადაკვეთეს და ადგილობრივებს დაუპირისპირდნენ. Hamasi სამხედრო ოპერაციას Al-Aqsa-ს ქარიშხლის წინააღმდეგ ისრაელმა საპასუხო ოპერაცია რკინის ხმლები დაიწყო. Ისრაელში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, დაიკეტა აეროპორტები. Არის ასეულობით მსხვერპლი, ჰამასმა აიყვანა ტყვეებიც. ისრაელის პრემიერმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ განაცხადა, რომ ქვეყანა ომშია. Ბოლო ცნობებით ისრაელის ჯარებმა ღაზას სექტორის საზღვართან მდებარე ყველა ქალაქზე კონტროლი აღადგინეს. Თუმცა ამ ხარეში ტერორისტები შესაძლოა ისევ იყვნენ. Arabul სამყაროსა და ისრაელს შორის დაპირისპირებას დიდი ხნის ისტორია აქვს და ეს ახლო აღმოსავლეთის ცხელი წერტილია. Თავარია მსოფლიოს ეყოს პასუხისმგებლობა, რომ არ გახდნენ მხარეები ამ ომში, რომელიც კონფლიქტს კიდევ უფრო გაახანგრძლივებს, ამბობს სპექტთან ისტორიკოსი შალვა თავაძე. Ის რაც დღეს ახლო აღმოსავლეთში ხდება, ამას დიდი ხნის ისტორია აქვს, როდესაც ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ 1948 წელს შეიქმნა ისრაელის სახელმწიფო ამ მიწაზე. დაიწყო დაპირისპირება ისრაელსა და არაბულ სამყაროს შორის. Ამ დაპირისპირებამ კულმინაციას მიაღწია ცივი ომის ეპოქაში, როდესაც 60-70-იან წლებში მიმდინარეობდა 6 დღია ეგრეთ წოდებული 6 დღიანი ომი და იომ ქიფურის ომი. Მაშინ ეს ომი დამთავრდა კემ დევიდის შეთანხმებით, ეგრეთ წოდებული კემ დევიდის შეთანხმება მოხდა მაშინ. Და მაგრამ მერე და მერე ყოველთვის იღებოდა გარკვეულწილად და ცხელწერტილად რჩებოდა მაინც ახლო აღმოსავლეთი. შესაბამისად ცივი ომის ეპოქაში ორივე ზესახელმწიფოს, ამერიკის შეერთებული შტატები და საბჭოთა კავშირი მხარეებად გვევლინებოდნენ ამა თუ იმ მხარეს. Da, როცა ეს ორპოლუსიანობა დამთავრდა, ხო, შესაბამისად 21 საუკუნეში კიდევ გადაახდა, ოღონ გარკვეული ტერორისტული ხასიათი მიიღო ამ თავდასხმებმა და აბსოლუტურად სწორი შეფასება მისცა ისრაელის პრემიერ-მინისტრმა, რომელმაც თქვა, ეს არ არის ტერორისტული აქტი, ეს არის უკვე ომი, გამოცხადებული ომი ჩვენსა და არაბულ სამყაროს შორის და ამ ომს უპასუხებთ ომად. Აქ ახლა ერთია მთავარი, რომ სოფლიოს უნდა იყოს პასუხისმგებლობა, არა როგორც მხარეების სახით წარმოჩნდნენ ამ ომში, არამედ დაცული იქნეს გარკვეული შეთანხმება, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ზედმეტ ნაკლებობით ორივე მხარის ინტერესს დააკმაყოფილებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს კონფლიქტი უფრო ხანგრძლივი იქნება, ვიდრე ჩვენ დღეს ევროპაში ვხედავ, რუსეთის უკრაინის მსხედველობაში, სადაც ასევე აშკარა უპასუხისმგებლობა იგრძნობა ორივე მხრიდან. ყოველ შემთხვევაში ჩემი შეფასება ეს არის. Ვის უფრო დააზარალებს საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ მიმდინარე იმპიჩმენტის პროცესი? სალომე ზურაბიშვილს თუ სახელმწიფოს? მართველ პარტიას მთავარი დასტური საკონსტიტუციო სასამართლოსგან სჭირდება, რომელმაც სამდღიანი განხილვები დაასრულა და დასკვნის მოსამზადებლად დრო 14 ოქტომბრამდე აქვს. პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევის საფუძვლის დადგენა სახელისუფლებო გუნდს შესაძლებლობას მისცემს 100 პარლამენტარის მხარდაჭერისთვის იბრძოლოს და მიზანს მიაღწიოს. სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტობის დან გაუშვას, რომელიც ფაქტიურად იმისთვის ისჯება, რომ შეხვდა ევროპელ ლიდერებს და ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებაში დახმარებას სთხოვა. Ადვილი არ იყო სამი დღის განმავლობაში ამ პროცესის წარმართვა, მაგრამ როგორც იქნა, ყველა ეტაპი გავიარეთ და შესაბამისად 1787 კონსტიტუციური წარდგინების განხილვა ამით დავასრულეთ. შესაბამისად კონსტიტუციით დადგენილ ვადებში საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმის დასკვნა მომზადდება და წარედგინება საქართველოს პარლამენტს. ეს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მერაბ ტურავას მიერ სხდომის მიწურულს გაკეთებული განცხადებაა. დასკვნა კი, როგორც ცნობილია, 14 ოქტომბრისთვის იქნება მზად. Სწორედ მასია დამოკიდებული შეძლებს თუ არა ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხზე პროცედურა გააგრძელოს. Სამდღიანი განხილვების პროცესი საკონსტიტუციო სასამართლოში 5 ოქტომბერს დასრულდა. Ვის უფრო მეტად დააზარალებს მიმდინარე პროცესი, სახელმწიფოს თუ პრეზიდენტს? ისტორიკოს ოთარ მაღლაკელიძეს ამ კითხვაზე მისივე განცხადებით ცალსახა პასუხი აქვს.
ეს არის ხელშემშლელი ფაქტორი ევროინტეგრაციის გზაზე, რადგან პრეზიდენტის იმპიჩმენტის საფუძველი მთავრობას გაცილებით უფრო ადრე ჰქონდა, თუ ეს მას სურდა. ცალსახად უარყოფითად ვფასებ იმას, რაც ხდება ახლა, იმიტომ რომ ჯერ ერთი რას პრეზიდენტები ყავდა, ნორმალურად არცეთი არ გაგვიშვია. ერთი ოკალით, მეორე ჩამოვაგდეთ, მესამე ციხეჟიზის, მეოთხეს დაცვა მოუხსენით და მეხუთეს იმპიჩმენტი გამოუცხადეთ, სასაცილოა, სატირალი რო არ იყოს. რა შეეხება იმპიჩმენტს, სალომე ზურაბიშვილისთვის იმპიჩმენტის გამოცხადება თუ უნდა და ის რო თქვა, ომი საქართველოს დაიწყო, მაშინ უნდა გამოეცხადებია. ეხლა ეს არის პროცესი ჩემი ღმარწმენით იმისთვის, რომ ხელი შეუშალონ ევროინტეგრაციას. ეს არაფერს კარგს არ მოიტანს. მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნები აქვს შალვა თავაძეს. მას არ მოსწონს სასამართლო განაჩენის გამოტანამდე გაკეთებული პოლიტიკური შეფასებები და ფიქრობს, რომ კანონის წაკითხვისა და აღქმის პრობლემაც არის გარკვეული დოზით. ისტორიკოს კითხვები აქვს თავად პრეზიდენტის ქმედებებთან დაკავშირებითაც. შალვა თავაძე ამბობს, რომ იმპიჩმენტის პროცესი ევროინტეგრაციის გზაზე ქვეყანას და მის საზოგადოებას წარმოაჩენს როგორც პოლიტიკურად მოუმწიფებელს. Tu prezidenti aerciest, pirvertezi, da, mere, teli, sami otkriti zgalmalobași, argos, canus, este egi, misi, șem zgudavi mecanismi, argon, ar se votez Constituția și sam zuharot, este șem zgudavi muhli, ar se vota, teli, otkriti zgalmalobași, prezident, ce uzlie, da, argos, canus, da, mas pasul, sueravin, vel motos. Sam zuharot, prezidentul a titonga, a cina, ghitkovi, tavisi, mokve, devit. Rametu, Titoan ambos, tau și smokene, mi-a dat arguie canoni. Ești mi se pleba dam cele vițame, dar am de la daice, am asa sa constituția sa samartoi tu smagra. Rodesat, man mi martva ga axauna da, a moit hoa, upleba musileba, cauzareba sa, este tona, cauzareba sa, da, cauzirevit. Este egi, este mot tona, auțilebeli e posagiro. Anda unda ga de eheda, din canonul de blubisatuis, tu are posagiro, mașini, arunda mie marta. Este. Meore, sa sa martor procese, meore, mă uis, mine sulat, mă grav, etira mai interesant, mai ins. Roca uari utra, taurobam, risa buzorze utra uari, mitorom, kankarguleva, roca gamodis, ragaca se echnova, ho? Ai, ratom utra uari, sa buzueli, ram uicuana, rodesat uari, ca este umres, prezidentist ho. Da, este sa interesul sa gitria zalia, Da, avit ceva, meritim goniarum, prezidentul ASV, Gargoul și Stomac, da, șobul, roca, și tot ganați, da, man, și ahoi drepzerom, masul tauroba, armisa neba, tunca, esmisi, piradi inițiativa. Cvernise euro, integrația, es procese, carga tarța adgeba, ratka unda, prezidentul imbicmet, es democratiul formaris, Amisul Argopa, Arșeiz Leba, Magram, Akasatualist Inebeli, Aris, Isrombo, Mokcerebia, Europa, Rogorz, Jerki de Momci Pebel, politicul ad Momci Pebel, Sazogadeves. Am etapze natla dikueteba, rom sa Constituția sa samartlos dasturi, șem tovașitski prezidentis impeachmentis procedura parlamentului ceavardeba, radgan opozițiuri partiebis udidesi nazili, uar sa tschadebs hmis mecemaze. Holos sa parlamentul umbrelesobis mir, ase hmis tamuki de blad, mobilizeba șeudzle blad chans. Orietas tramezas, ekstuliani vadit, arceul Salome Zurabishul sa prezidento vada, orietas odstovot hitzlis polo samoi zureba. Zaza Peradze, Gheorghe Megrelishvili, Zaza Gachechiladze da Revaz Mumladze. Zestaponeli gvirebi, romlebits Abkhazetisa da Samachablos omebs sheezirden da sakutari sitsotsklis pasad moikhades Mamulishviluri vali kveqnis tsinashe. Sakartvelos Professional Khalta Asotsiatsia 100 kartveli khalis mir organizebul saghamoze mat khsovnas pativi kidev ertkhel miages, rats davitsqebit ar ibindeba. Vnakhot siuzhetchi. Augustos ta abkhazeti somshi dagupul gmirta khsovnas zestaponshi ghonistzieba mieqna. Aktivoba rats davitsqebit aribindeba am sakhelzqodebit gaimarta. Shekhvedris initsiatori da organizatori sakartvelos professional khalta assotsiatsia 100 kartveli khalis rayonuli organizatsia da sakartvelos mtseralta da khelovanta saertashoriso akademia gulanis namdvili tsevrebi arian. Ghevandeli dghe aris სოხუმის გახსენების დღე 30 წელია რაც სოხუმი არის დაკარგული და ამიტომ არიან ჩამოსული ჩვენი სოხუმის მთავრობა დაწყებული უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარე დეპუტატები
კიდე პარლამენტი და ასე ბევრი არიან ჩამოსულები და ძალიან დიდი მადლობელი ვარ მაგათი, რომ ისინი ყველა ჩვენს გვერდით განა ყოველ წელიწადს აკეთებს ზესტაფონი. ზესტაფონი არის საერთოდ ისეთი ქალაქი, რომელიც თანყვება სოხუმლებს. ერთადერთი ქალაქი. ღონისძიებას ესწრებოდნენ ზესტაფონელი ომის გმირების ოჯახის წევრები, ახლობლები, პედაგოგები, მუნიციპალიტეტის მერი, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და მთავრობის წარმომადგენლები. დღევანდელი ღონისძიება მიეძღვნა იმ გმირებს, რომლებმაც თავი დასდეს საქართველოსთვის, რომლებმაც იბრძოლეს სიცოცხლის ბოლომდე აფხაზეთისთვის, საქართველოს მთლიანობისთვის. აფხაზეთის დაკარგვა არის დიდი ტრაგედია. თითოეული ადამიანის დაღუპვა არის ძალიან დიდი ტრაგედია. მე წარმოდგენილი მაქვს დაღუპული გმირების ოჯახის მდგომარეობა. წლები, კი, მართალია 30 წელი გავიდა, მაგრამ წლები ამ შემთხვევაში კიდევ უფრო ამწვავებენ ამ ტკივილს, იმიტომ რომ ის საქმე, რისთვისაც ეს ბიჭები დაიღუპნენ, ჯერ გამარჯვებული არ არის. მაგრამ მე მინდა გითხრათ თქვენ და ყველა მაყურებელს და განსაკუთრებით მშობლებს და ოჯახებს დაღუპული გმირების, რომ ის საქმე აუცილებლად გაიმარჯვებს. აუცილებლად. და შესაბამისად, აი ეს ადამიანები, რომლებმაც თავი დასდეს საქართველოსთვის, მათი სახელი იქნება მუდამ. მუდამ იქნება, სანამ საქართველო იარსებებს და საქართველო მუდამ იარსებებს. ასე რომ სიგდილიც არის და სიგდილიც. ეს ადამიანები სამშობლოსთვის დაიღუპნენ და სამშობლოსთვის დაღუპულები სამშობლოსთან ერთად არიან მუდამ. და სამშობლოს მათთან ერთად არის მუდამ. საპატიო სტუმრებს შორის იმყოფებოდა 4 მოწვევის პარლამენტის წევრი ადამ არშანია. ასევე საქართველოს პროფესიონალ ქალთა ასოციაცია 100 ქართველი ქალის პრეზიდენტი ნათელა ნატოშვილი. ტრაგიკული დღეებია ეს საქართველოს უახლოეს ისტორიაში. მოგეხსენებათ 27-ში სოხუმი დაეცა, ნუ ასე ვიტყვი დაეცა. დაცემა მორალური და ყველანაირი. 2 ოქტომბერს გააგრა დაეცა მანამ ერთი წლით ადრე და ძალიან ბევრი დაღუპული ყავს და ძალიან წარი მოგონებები ვაკავშირებს ჩვენ ამ დღეებთან. Ну, расაკვირველია ჩვენ არ შეგვიძლია ეს რაღაცა ფორმით არ აღნიშნოთ სევდიანად, რა თქმა უნდა, უფრო დაცემულებს პატივი მივაგოთ და მათ ოჯახის წევრებს მივეფეროთ და აი ამისთვის შევიკრიბე ჩვენ დღეს აქ და მასპინძლობს წელს ჩვენ ზესტაფონი და მინდა ზესტაფონელებს ყველაფერი კარგი უსურვო. სოხუმის დაცემასთან 30 წლის თავთან დაკავშირებით ხვდებით დღეს ჩვენ ქალბატონებს, რომლებიც აქ მოღვაწეობენ ამდენი წლების მანძილზე, ისეთივე აქტიურად და ენერგიულად, როგორც ისინი თავის დროზე სოხუმში მონაწილეობენ. ომს ყოველთვის ჯობია, რომ მშვიდობა იყოს და რა თქმა უნდა, აქ ქალებს ძალიან დიდი როლის შესრულება შეუძლიათ და აქედან გამომდინარე, აქ შექმნა პროფესიონალ ქალთა საზოგადოება, ჩვენი არის საქართველოს მასშტაბით, აქ არის ზესტაფონის. აფხაზეთის ომთან დაკავშირებით თავისი მოსაზრებები აქვს ზესტაფონის საპატიო მოქალაქეს თემურ კაკოჩაშვილს. როგორც ამბობს, გამოსავალი მაშინაც და ახლაც მეტი გონიერების გამოჩენა და კომპრომისია. ძალიან კარგია, რომ ასეთი ღონისძიებები ტარდება. აფხაზეთი ეს არა მარტო აფხაზეთში მცხოვრებთა გივილია, არა მთელი ქართველი ერისა ხალხის გივილია. ბევრი შეცდომა იქნა დაშვებული. ყველას თავისი მოეთხოვება. მე ჩემი შეხედულება მაქვს, ვინაც რა უნდა ისა თქვას, რომ არ იყოს საჭირო ტანკების შეყვანა და საფუძველის მიცემა იმისა, რომ ეს წინააღმდეგობები მომხდარიყო აფხაზსა და ქართველ ხალხ შორის. იმიტომ რომ ტრადიციულად ყოველთვის იყო ხოლმე რაღაც გამოხდომები აფხაზეთის მხრიდან, მაგრამ ის ქრებოდა, ასე დიდ ფართო მასშტაბებს არღებულობდა. დღეს კი ხედავთ რა დღეშია. გავიდა უკვე 3 ათეული წელი, ვიზახით შევალთ აფხაზეთში, დამეგობრდებით, მაგრამ წინ გადადგმული ნაბიჯი მაინც და მაინც პირიქით გაუარესებისკენ არის. ამიტომ გონივრული მიდგომა არის საჭირო. რაღაცა უნდა დავწმოთ, რაღაცაზე ბოდიში უნდა მოვიყადოთ. იმათ მათ თავი უკან უნდა დაიხიონ, რომ აღდგეს ისეთი ურთიერთობა, როგორიც იყო. ჩვენ აღარ გვინდა აცერების სხვერპლი და დაპირისპირება. არა ვარ იმ ხელაერი, იმიტომ რომ თუ გადავხედავ ჩვენს წარსულს,
omis dacăbis perioci, otnahevari milioni psihorebi, cosakarteloși. Ehla randgomareva, gadagvasro, Caucasis, Beuna Republica, Somhema, Azerbaidjan, Lemada. Ambitom, meti conirul imidgomari, satiro, ce mi se hedulepit. Sagamos estrepodnet, augustos omis gumiris, zazaperadzis, sahelopi, șorapni, sageros, colismus sau lepit. Șurub mi s-a jaros cola sa ați mi-o stalo, pat arab sa za peradzi sa ha sristat zalia bama opme, mi se șuili Anastasia peradzi are și ani tana clasa ilda, o alde buli vart ca u pril de la tauciot, masta, mudam cu axodes, mi se mami scumiroba, da mi se sa hali romel țare sa cartulo se romnul igmer. Abhazat este sama ceablosom, se staponidan, sa za ca ce cilaze, Gheorghi Megrelișuili, revas mumlaze, da sa za peradzi șeit irnen. Dabolo stapirebuli siužeti, romelic Shalva Gurashidzis kidev erts triumfse moqiqvebat. Chems kamardjobas uzguni ojakhs chems khalaksa da sakartvelos, tkva chempionma kvartsklbekzi asvlisas da piroba dada rom qualapers gaaketebs saimisot rom tituli momavalshits daitsvas. Sestapuneli Shalva Gurashidze akhalgazrdebs shoris msoplio chempioni gaxda. Kartvelma dziudoistma finalshi plus 100 kg წონით კატეგორიაში თურქი იბრაჰიმ თათაროღლუ დაამარცხა. Ჩემპიონი ამბობს, რომ ამ გამარჯვებას პირველ რიგში ოჯახს, თავის ქალაქს და სამშობლოს უძღვნის. ძალიან გახარებული ვარ და ემოციებს ვერ მოვა. დავაჩავა სტემიოდი დეფიც. ამის შედეგად ეს და ჩემს საფუძვლის ნერვოციებს ჩემპიონობა და ფიზიკური. საკმაოდ რთული იყო რა თქმა უნდა სტრატეგიაში. ძალიან რთული შეჯიბრია, მაგრამ კარგად შეფლი კარგად ყურებს მსადებულები. Მომავალი მსოფლიო ჩემპიონის ასპარეზობას ასეთი ემოციებით შეხვდნენ ზესტაფონში შალვა გურეშიძის ოჯახში. Am pactul precedentul ședec suțul de psa sportul scolist directorii se aza mahatadze. Ahsanișne verom șalva gureșidzem orieta soț de samțe scola aspare zuba și maximalul ședec ia ce nadam im din are sezon zeț au gebeli serie ce atara. Am țel să ghida eu plam soplio campionistit, uscahta europi campioni moigo austriista pravistasi. Agretve piruelii adgilita e ca la cundur ceatla și europi campionate. Piruelii ce mi-a dat mi-a dat Iradat Shakos, es udidesi gamarjoba da ara marto mas, minda chvens khalaks da chvens kveqanas, imito ro ert-ert msoplio chempioni gaxta, ase vtkva teli sakartvelos nakrebidan erti okros medali da isis tsamoiqo chvenma zestaponelma bichma. Rats shekheba titon mis gamosulas me minda vtkva ro ais ragats akhtovanebit ro anu tsels 2023 tsels ra shejibris chatarda qvela dit shejibs ori evropis tasi ofitsialuri evropis chempionati da ekhla uke ofitsialuri msoplio chempionati sadats qvela shejibri ze ase vtkva damajereblad gaimarjo da tu moushveliebs statistikas shemizlia gitkhrat ro uprecedentoa navdilat zimetsonistvis sadats adamians qvela shekhvedra ak chatarebul da mogebuli ak subta gamarjobit anu iponit anu კიდე ერთხელ შემიძლია ვთქვა რომ თუკი გადავხედავ ჩვენ და ალბათ დაინტერესებიან მაგ სტატისტიკითაც ვიტყვი რომ ნამდვილად უპრეცედენტოა ჯერ მსგავსი ფაქტი მე არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში აი ამ წონაში და აი ესეთ შედეგი დაედოს მძიმე წონის მოჩიდავეს ნუ მე არ მახსენდება და მე კიდე ერთხელ მინდა დიდი სიამაყით და დიდი გზნობით გამოვხატო ჩვენი სიხარული ბედნიერება და ყველაფერი ის რაც მაგ ბიჭმა მოანიჭა როგორც ჩვენ პირადად მსვლელებს ისე ყველას ნებისმიერ ქართველს. Მსოფლიო ჩემპიონატს ახალგაზრდებს შორის 4-7 ოქტომბერს პორტუგალიის ქალაქი ოდიველა მასპინძლობდა. მე დღეს ამ ინფორმაციით ვასრულებ მუშაობას და გემშვიდობებით თქვენ კი დარჩით არგოზე.